გამარჯობათ. გამარჯობა. მე მქვია დათო, თქვენი სახელი? ვალენტინა. სასიამოვნოა, ვალენტინა. ერთი კითხვა მაქვს. დიდი ხანია ცხოვრობთ თბილისში? დაახლოებით წელიწად ნახევარი. ისე საიდან ახართ? რუსთავიდან. მეც რუსთაველი ვარ. მართლა? რა მაინტერესებს, სად ქირაობთ ახლა ბინას? ჩუღურეთში. აქვე? კი. და რა ფასად? 1000 ლარად, მაგრამ ანუ ორი საძინებელია და მეგობართან ერთად ვქირაობ. ორი საძინებელი 420-450 დოლარი. დაახლოებით, ხო. კაი ფასია. რა საქმიანობთ? ფოტოგრაფი ვარ ლაბორატორიაში, ექსპერტიზის მუზეუმში. ძალიან მაგარი სამუშაოა, საინტერესოა. დიდი ხანი ხართ ამით დაკავებული? არც ისე, ნახევარი წელია დაახლოებით. გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. გაიხარეთ. და რა მაინტერესებს? რამდენი ოთახი უნდა იყოს თქვენ სასურველ ბინაში? ხუთი, ბევრი მეგობარი მყავს და ხუთი ოთახი. ძალიან კაი. დიდი მადლობა კითხვებისთვის.